გამარჯობა ზულფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ თითქმის ტრაგიკულად დაიწყეთ ჩვენ დღევანდელი გაცემა. გომბორზე მოდიოდი და შლაფან შედეგი შეგიძლიათ ნახოთ. გაასხა ეგმან რა ქვია რა რამ გაასხა? ტორმუზმა გაასხა, ტორმუზის შლანგმა. ო აი ეს შლანგმა გაასხა. კარგი, ესე იგი 10 ივლისს ეს თბილისში ჩავა და ჩვენ კიდე მივდივართ ახმეტაში, ხო? გზაში დაგეწევით. გზაში დაგეწევით, ხო. აი, დავით. ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ მანქანა გამოვიცვალეთ, არც თუ ისე კომფორტული, მაგრამ იმედია მუხრჩები არ გაასხამს. ჩვენ ძოლის გვერდზე ის ჩემი ძველი საკამერნიკი ზაქრო ქინქლაძე, ახმეტის ყოფილი გამგებელი და ეხლა რაღაც პრობლემები აქვს. მოდი დავიწყოთ. რა ხდება, რა არის? მაღაზიაც გაქვს, ხო შენ რაღაც? ხო, მაღაზია მაქვს. მე კადრ გაგიგზავნა. არა, არ მიგზავნოს, იმიტომ რომ თანამდებობა არ მაქვს საკრებულოში და რისი მაღაზია გაქვს? რა სყიდი? საკანცელარიო კომპიუტერული მომსახურება და ასე. კაი, მოდი ახლა დავიწყოთ. შენ რა გააკეთე, რო? აა, გეტყვი ახლა რაც გავაკეთე. ორშაბათს ჩემთან მოვიდა რამდენიმე კაცი და გამომიცხადეს, რომ ისინი იყვნენ საინიციატივო ჯგუფის წევრები. ხო. რომლებმაც მოიწონეს ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლა, მისი პირ ახმეტელები არის, ა? ახმეტელები არის. გავისტროთ ახლა ნახოთ. მე ვერავის აღარ გაგაცნობთ უკვე. ეს ხალხი. არა, მე ეს ხალხი, ამ ხალხს ვერავის აღარ ვაჩვენებ. ჯერჯერობით სანამ ეს ტალღარ გადაივლის. სანამ ამას რაც მოყვა ხო გიწევა. ეს ხალხი მოვიდნენ და ჩატოლეს ეთყობა რომ იქნებ ნორმალური და გაიგოს ეს მინიმუმო და გამოაცხადეს რომ ჩვენა ვართ ახმედის რაიონში მოსახლეობა რაღაც ნაწილი რომელმაც გავიგეთ რომ ივანიშვილს ივანიშვილმა განაცხადა ასეთი და ასეთი რამე. ხო. ჩვენ მოხარულები ვართ ამისი და აი, ეგეთი ჯიშის ხალხი ვართ რა, მთიელი ხალხი ვართ და საქართველოს სიკეთე და რამე გავიხარდება. მოიტანო, შენ შეიძლება ეს განცხადება და ეს საჯაროდ გავაკეთო. საჯაროდ გავაკეთო თუ. აა, ინტერნეტში დავდოთ, ხო? ხო, აუ, Facebook-ზე. ხო, ესა, ესა. ივანიშვილის მხარდამჭერი რაღაცეების სააგენტოებად რო. ეს დილით წავიდა, არც ვიცოდი რა მოხდება, ეგეთი სიგიჟე თუ შეიძლება გამას მოხდება და საღამოს სახლში მივედი, სანამ მივედი, მოვიდა პატრულის თანამშრომელი. ხო. ვისი ფარდი წამოქვს იმის შვილი. ხო. და მითხრა რომ დღეს უნდა წამოხდე და მაღაზია უნდა დამიცალო. არა და უხდი მიჯარას. უხდი და ვეუბნები კაცო, შენთან რა საქმე მაქვს მე? დედა შენთან ამაქ ხელშეკრულება 2016 წლამდე. ნუ ახლა აღარ აღეს და უკვე ისიც აღარ ვიკადრე და არც ვაკადრე, ვინ გამოგზავნა, რად გამოგზავნა? ოფლი გასტიოდა და პარალელურად გუშინ ჩემშულს დაუძახეს და წამოიყვანეს თელავში და დააწერინეს განცხადება. რა სხვა დააწერინეს რა? რო არ დააწერა რა მოხდებოდა? მაგას უკვე გამოცდილი აქვს. ოჯახს აქვს გამოცდილი, რო არ დაეწერა რა მოხდებოდა? ამიტომ ერთი რა მოხდება? ჩვენ ახლა ძირფას ტელემაყრელო მივდივართ ადგილზე ახმეტაში, რომ გავერკვიოთ ვითარებაში. ჩვენ ჩამოვედით ახმეტაში. და მაგარია, ვიწრო, ლევანი, ციფლიჩიტა. შენ ახარ ციფლიჩიტა? შალვა. თამაზი. მარკ მახერი ხარ? დიახ. ციფლიჩიტა რატო ქვია? რა ვიცი, ქვია. და ვიწრო რომელია? შენ იქნები ვიწრო. ა? სამილარი თმიჭო, რა ამაოა სამილარი რა არის? რა უბედურია. რა მოტორი გავყავდა? თამაზი აქვს საფარკ მახელი ვარ ასე. არა, არა, სამილარი ძალიან იაფია მართალია. დავა, ცოტა შემისტო. შემისტო. ცოტაზე ნარნახევარი იქნება. ციფლიჩიტა. ეხა ივანიშვილი იცი ვინ არის? ბიძინა. იცი ვინ არის ბიძინა ივანიშვილი? რანიც გამიგია. კაი კაცია თუ ცუდი კაცია შენი აზრით? აბა ცუდი რა თუ არის? კაი, მოდი ეხა ძალიან ძალიან შეჭრაც არ მინდა რა. ჩემი გააცემა გაგრანახი? არა. თელავში ვიყავი, თელავში. ხო და იქ შემაწეს თმები და ეხლა აქ ახმეტაში. მომისმინე. შემოსავალი გაქვს კარგი, ნორმალური, არუჩილი, ხო? აი დღეში 10 ხო კრეჭა ვაფკაც. ნაი, ხელე 20 დაგვიდი. 20? 20 კაი 60 ლარი არის რა. მოგწოს როგორ ცხოვრობ? რამე პრობლემები გაქვს? რამე სუჩივი თუ არა? ნუ პრობლემები არა. რა პრობლემა ყველაზე მნიშვნელოვანია, აბა? ყველაფერი პრობლემაა. მაინც ხოვრობა პრობლემა არ არის, უბრალოდ. ხო და ადრე უკეთესად ცხოვრობდი, შევანადგურდეს თუ ეხლა უკეთესად ცხოვრობ? ეხლა ცივი მაშინა. ეხლაც და მაშინაცა, ხო? მოკლედ გლეხი კაცი თუ არავინ არ არის, ხო? ხო, მაგრამ მანდა ეხლა შენ რო თქვი რომ 20 კაცს ვიღებო დღეშიო, შენი ცოლი არ გაბრაზდება ფული სამი დაკო? მაგრამ მერე რას ეხო? რა რაღა ხარჯო? სად ხარჯავს? ახმეტაში, ახმეტაში სად შეიძლება დახარჯო ფული? ჰა? დამიტოვე აბა ერთი 1000 დოლარი და გეტყვისად და ხო და მითხარი რა, მეც იქნებ ჩამოვიდი აქ აქ დავხარჯო და აქ. მაგრამ 1000 დოლარი რა ამბავია ხა? ის ხო არ არის რა პარიზი?
ასლარად ვერ იქეიფებ აქა? მაგას გეუნები. არა, ნუ სულ სხვა დონეა რა. აი, აბა რამდენია ჩემს? დაბადებული. დაბადებული ვარ? კი. კარგად. კარგად. კარგად იყავით ხახო, მე მახერი მოგიმართ. აქედან პირდაპირ მივდივართ ზაქროს მაღაზიაში. როგორ ამაკ? კარგია, ციფრიჩიტასია. ციფრიჩიტასია. ბრენდი. ო, ბრენდინგი. აბა რა არის ხლა ეს აქ? აბა რა ხდება? უნდა გავიტანო სახში წავიდებ სადღაც, იმიტომ არავინ აღარ მაძლევს ფარს. და ხელშეკრულება ხო გაქ? არა, ხელშეკრულება მაგრა, ეხლა ხო გაიგეს ხალხმა რომ მე მაძევებენ. ხო. მეწარმე ხო არ და უნდა ვივაჭრო, რომ გამოვიდე და ხა სხვა ფარტი უნდა ნახო. აღარ გაძლევე? აბა ვიღან. დაელაპარაკე? არა, რა თქმა უნდა, უთხარ უკვე არავინ აღარ მაძლევს. ეს უნდა წავიღო სახში. ბაც ამას ყიდიდი ეხა შენ? არა, არა, აქ რაღაცები ქონა ქსეროქს ვაკეთებდი. ო. არა, ეს რაღაცებს ყიდიდი, ხო? ო, კი, უნდა წავიდე ხო რა, უნდა წავიღო, არ ვიცი მას რა უყურს რა. ნაშს. ნაშს. კაი, ეხა ჩვენ მივხედავთ ამ ამ საქმეს გამოვიძიებ. ვირფას ტელემაყურებლებო, სანამ რაღაცების კვლევას დავიწყებთ, ჩვენ ნახავთ ლეიბორისტებს და ახმეტის საკაბელოს, რომელიც ართავს ჩვენს აფის. გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ ლეიბორისტები ხართ? როგორ ახართ? აი, ხელოზანდები. აგე ფეჩი გაქვს? კეთილი იყოს თქვენი ფეხი. კი, ეხა რა ზევართ მოსულ? აგე ზაქრო ქინკლაძეს რო ჩაგრავენ, იცით? ხო, გავი. მე რა უნდა ვქნათ? უნდა გავიგოთ ამ ქვეყანაში დემოკრატია თუ დიქტატურა? ბიძია ივანიშვილი როგორი კაცია? ნუ აი ხა მიხაილო ცუდი კაცია. კაცი იქნებოდა თუ ეროვნულ ძალაზე ლეიბორისტულ პარტიაზე. მარა ისე? ისე? ისე რა და სამალი მოლოდინი არის ხალხში. ხო, შენშიც ხო არის მოლოდინი? რა თქმა უნდა, თავის პირად ფულს ახარჯებდა ხალხს და ბიუჯეტის ფულს ხო ამ ხალხისკენ მოაქვს და არ წაიღებს სახში. აი, ჩემ სახელი თქვენი ტელევიზიით მინდა ვთქო. ხო. ივანიშვილს რომ იქნებ ლეიბორისტულ პარტიაზე გააკეთოს გახსნა. ხო, ხო, მას შემდეგ რაც შავლა მეკეთ რაღაცები თქვა, არ ამგონია, მაგრამ ჰა. გამარჯობათ. როგორ ახართ? თქვენ საკაბელო ტელევიზია ხართ, ხო? კი ბატონო, უფროსები არიან? არა. მე მიცანით? დიახ. მე ვინა ვარ, აბა? ბატონი შალვარა. რომელ აქცე გამოვდივარ? მაესტროზე. თქვენ საკაბელოში არის ჩვენი არხი? არა. რატო? არ ვიცი, ჩვენ არ ვიცი, საკაბელოში არა. ვინე უფროს შეიძლება რომ მოვიდეს და დაველაპარაკო? თუ თქვენ უბრალოდ თანამშრომლები ხართ, ხო? თანამშრომლები აქ არ არიან, თბილისში არიან. ყველანი უფროსობა? ვა, ვინ არის უფროს სახელი და გვარი? დათო კვირა. გვარი? ბაგაური. დათო ბაგაური, ხო? ანუ ხვალ რო ჩამოვიდეთ იქნება ხა, ხო? ალბათ. ისე როგორ ფიქრობთ, მაესტრო, როგორ ჩემი გადაცემები, როგორი გადაცემებია? არა, გაქვთ ნანახი? ჩვენ არ გვაქვს. ხო, აბა შეიძლება ნიცით, თუ ნანახი არა გაქვთ. პრობლემა ყოფილა და არ ვიცით. არა, სხვა შაშვალებით თუ უყურებთ ხოლმე, მაგინ მეკეთე. ხელის გადაცემით ვიცით. დათო ბაგაურს უთხარით. მიწას ყური დაადოს და მოდისო, მოდისო რაღაცა, ჩვენი გადაცემების ამბავი მოდისო. ვაი მე, აი ის სკრინ სერვერი კონდად და ჩავთე ახლა არავის. ხო და ჩაქვთოს რა? გადასცემ ჩემგან. კი ბატონო. კაი, კარგად. აი მოსაწევია რა არის? რა მოსაწევია? 7 ნოემბერს არაფერი არ გამოვა, იცით? აი რამდენი ხალხი უნდა მოვიდეს? მე ხა არ მინდა წინასწარ საშინელი პრობლემების გაკეთება, მაგრამ ჩემი აზრი მინდა გითხარო, 7 ნოემბერს ხალხი არ მოვა. მე კი მგონია რომ მოვა. მე რა თქმა უნდა რამდენი იქნება მაშინ? ის მასა იქნება ხალხისა, ვისაც ნამდვილად და რა უნდა გააკეთოს? აი რა უნდა გააკეთოს? ამ მასამ რა უნდა გააკეთოს? ერთხელ კიდევ უნდა ხმამაღლაში. ნუ მე რამდენჯერ? ქართველთა მარში იყო, ეს იყო, ის იყო. რამე რო იყოს ივანიშვილის პარტიაში არ გარდახვალ? არა, მე 13 წელია ამ პარტიას დაფუძნებიდან არ დავარ. მე ის პიროვნება არა ვარ პარტიაში. ხო, მაგრამ რო დახტია. აი, კაი კაცი ხარ. კი, ლეიბორისტებში მეორეა ეგეთ სხვა ჩერს, რომლებს დახტიან. არა მარტო ლეიბორისტებში, ყველგან. მაგრამ ჩემი აზრით ცოტა დინების საწინააღმდეგოდ მიდის შალვა. ჩემი აზრით, რა ვიცი ახლა. სუბიექტური აზრი. ხო, ჩემ გააცემაც ეგერთი მაქვს, სუბიექტური აზრი. ხო და ზაქრო აგერ ვიყავით ახლა და შედან, აი იმაში რა ქვია, საკაბელოში და პასუხი ვერ გამწეს დირექტორი მივლინებაში. ა, ის როგორ ხო, მოდის ხოლმე აქ, მაგრამ ზირთად. ხო და რა ხდება, მაგრამ რატო არ თავი მაესტროს? ა, მაესტროს ეგ უკვე 2 წელია რაც არ თავენ, 2009 წელში იყიდეს ამათ. ვინ არიან ეს? გეტყვი. არა, ჩეულებ რახმოდის რაღაც საკაბელო ტელევიზია, რომელსაც ფოთაშორის დაფარიზონა აქვს. დიდი თელდახეც პარავენ, მარტო ახმოდს არ არის. 2006 წელში ამათ იყიდეს, მაესტროც იყიდეს, კავკასიაც იყიდეს. და გაუშვეს. გაუშვეს, გეტყვი, მაესტრო ერთ საღამოს მგონი კავკასიაც ერთ საღამოს. მომერე. მაგრამ როგორც კი ეს გაუშვეს ერთ გადაცემა. მე ვიცი რომ ძალიან სულ დღეს ჩაყარეს და რანაირად.
როგორ საი მე მიკეთებენ, როგორ ვიღაცას უკეთებენ. ამიტომ არ არის. ამიტომ ნაყიდი ფული გადახდილი დარჩათ ესე, მე წავიდნენ დაუძახეს და უთხეს რომ ეხლა ბატონო თქვენ ლიცენზია, მე როგორც ვიცი, ლიცენზია უნდა იყოს თავიდან და კი ვერ არჩევ არხებს შენ, რომელი არხებინა? პაკეტი არ. აი პაკეტები არჩი, იმ პაკეტებში არც ადგან არ არის მაესტრო. შადრევანი არის, პოლიციაც აქ არის, თავარი მოედანიც აქ არის. ეხლა ნახოთ აქ მექთამეს და რაღაცებს დამიძახებენ თუ არა, იმიტომ რომ ეს ხო საერთო სტრატეგია. გამარჯობათ. შეიძლება? შალვა რამიშვილი. ვაი, რა კარგად თბილა. თქვენ ხართ საქართველოს თავმჯდომარის მოადგილე, ხო? ნაციონალური მოძრაობიდან. საკაშვილის სურათი კიდე. შეკითხვა მაქვს, ზაქრო ქინგლაძეს ხო იცნობთ? დიახ, მეგობრები ვართ. ხო, და ზაქრო ქინგლაძის მაღაზიას ატერორებენ და შვილი გამოუგდეს სამსახურიდან, იმიტომ რომ გააკეთა ივანიშვილის ხარდამჭერი განცხადება. იცით თქვენსა? არა, არა ვარ საკაშვილში. მეგობრები თუ ხართ? საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ის ცხოვრობს ის ხდე. აა, ხო და საქმის კურსში გაყენებთ. ეგეთი პრობლემა არის. აჰა, მე ვხდი დასწრებია. დაეხმარებით? რით შეიძლება დავეხმაროთ? Ну, რაღაც განცხადება გავაკეთოთ, არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. მე და ზაქრო ერთად ვიჯექით კიდე ციხეში. ხო, ძალიან. თქვენი სახელი? ჯარათ. გვარი? ხანგუში. ო, ძალიან კარგი. ხო და საქმის კურსში გაყენებთ რა. იქნებ დაეხმაროთ რა. დაი. გამარჯობა. თქვენ ხართ ფრაქციის თავმჯდომარე, ხო? დიახ. შალვა რამიშვილი, თქვენი სახელი? ვალერი. ზურ ისა ზაქრო ქინგლაძეს ხო იცნობთ? კი, ვიცნობ. ზაქრო ქინგლაძეს მაღაზიას ატერორებენ, გამოაგდეს ზაქრო ეხლა აბარგებს თავის რაღაცეებს და შვილი გამოუგდეს თელავიდან სამსახურიდან. ხართ საქმის კურსში? მე მეტნაკლებად რაც ვნახე ეგაა. ხო და დაწერილი ის. ჩემი? არა, არ ვიცი. რა დაწერე? მე არ ვერ დამწერია. ჩვენს მაგილოთ ხო არ წერენ ვიღაცები რა? მაჩვენეთ რა? არა, მე არ დამწერია რაღაცა. ჩვენ სახში მაგალითად ნახეთ იცეკეზე მარტო ეგ არის. მე დავწერე? კი, არა, არა. აა, უი, გული გამოსტა, მე მეგონა ხო. ხო და რა ვქნათ ახლა რეაგირება როგორ მოახდინოთ? კაი კაცია. შეიძლება კაი კაცი არ, მაგრამ თვალი აქვს ისინი მე მაგაში ვერ. აა, ვალი აქვს. მე რა ვიცი ეს ელაპარაკული თუ მაღაზიაში. აბერტ კარგად გამარკვიეთ? არ ვიცი ძმაო. ვალი აქვს და არიხდის, ხო? არ ვიცი. თქვენ ესე გაიგეთ, ხო? ხალხის სიმით რა ქვია? კი ბატონო. ისე აი, კარგი რაც კეთდება, რომ დავათვალიეროთ, რა ვნახოთ? შადრევანი მომეწონა. თლიანად ახმეტეს. აი, მაგაია. თლიანად ახმეს არა, თვითონ შიკა ახმეტაში კარგი რა გაკეთდა. აი, რომ ისე რასაც უყურებთ, აქ იყო ხოლმე ძველად ვაფშე სუნთლიანად ჩაოხრებული იყო ეს, ხო? გაკეთებულია? ყველაფერი რასაც უყურებთ, უახალია გაკეთებული. შუშის პოლიციაც არის. ცენტრები, ეგეც არის, რა თქმა უნდა, ძალიან. აი, და ზაქროს კიდე ქონია ვალი. ძალიან ლომის შენობაა. ზაქრო ვალს უნდა იყიდეს. კაი, კითხავთ ახლა. კარგად ძანდება დიდებს. ბატონო? ვალი ყველა უნდა გადაიხადოს. აბა რა, ვალი ქონია, ვალი. მარტო ზაქრო კი არა. ზაქრო მათ შორის. აი. ა თქვენ ძანდები ბატონიკობა? არა, კობა არ არის ადგილს. მე ვაჟავა მასკიდაში. ბატონი ვაჟა? მასკიდაში. ანუ მოადგილე. კი, კი. ხო, ბატონო ვაჟა, რა მინდა გითხრა? ზაქრო ქინგლაძეს ხო იცნობთ? კი. ზაქრო ქინგლაძეს მაღაზიას უხურავენ. ბატონო. უწყიტავენ კონტრაქტს და შვილი გამოუგდეს თელავის იქიდან, რა ქვია. რაღაც საჯარო სამსახურში მუშაობს. საქმის კურსი არა. აი გაყენებთ საქმის კურსში. ეხლა ჩამოვედი თბილისს და ნამავის გასარკვევად. რომ მეო ივანიშვილის ხარდამჭერი განცხადება გავაკეთეო და დევნა დაიწყეს ჩემიო. არც იგარ უცი ენცოლო. იქნებ გაიყარე. მაღაზია როგორ უნდა დაუხურო? არა, მე იჯარე ეუნება რომ დღესვე დაცალეო რა. ა თქვენ კი არ ხურავთ. მე იჯარე. ნუ მე იჯარე პოლიციელია, საპატრულო პოლიციის თანამშრომელი, მაგრამ ნუ ეგ საკეთემაა რა. ხო და იქნებ გაერკვიოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდია თუ ეს ძაწოლა თუ ხდება. ა ჩვენი ხიდან არ ვარ. არა, თუ ხდებათ ხო მაგას. ისე ახმეტელი ძანდებით. კი, ნიშნულია. ისა, ბიზინა ივანიშვილზე რას მეტყვით? კარგია რომ მოდის პოლიტიკაში? როგორი კაცია? არ ვიცი. არა, ცუდი კაცია, რუსის კაცია, ამის კაცია. მაგისი პოლიტიკური განცხადებებია. ჰა? ქართველი კაცია. ხო. ქართველია. კარგია რომ მოდის. ქართველის მოსვლა, ქართველს რატომ უნდა წინდეს? მე თქვენ დაკმუშაოთ. მე გახნავართ საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ომარ ბარუხაშვილი მუნიციპალიტეტის. არ გეშინიათ რომ განცხადებას რო აკეთებთ პრობლემებს შეგექმნებათ? არ მოწონს ხელისუფლებას ივანიშვილი და მე როგორც პოლიტიკოსი ის არ უყურე ივანიშვილს. მე უყურე ივანიშვილს როგორც წარმატებულ ბიზნესმენს. თქვენ ასე ხო? მე არ ვიცი ივანიშვილს და ხო მაგრამ ზოგადად არც მე არის თო პირადად. ქართულია ვიცი, უცხოეთში, უცხოეთში მოვაწია, უცხოეთში. განცხადებას ხო გაეცანით? მაგის რომ სიმელი გითხრა არა ვარ და არც ეს განცხადებას არა. აა, როგორ ტელევიზიაზე გამინახია და
ტელევიზიაში მაესტრო აკარაჩონებდა რუსთავი ორში რაღაც არ არჩენებენ აბა რომელი გაზეთებში შეიძლება ისინი ჩვენამდე ვერ აღწევს როგორ ვერ აღწევს ახლა რეზონანსი ვერ აღწევს კვირის პალიტრა რამდენიმე ცალი შემოდის ო ეგეც არის კი კაი დიდი მადლობა ესე იგი მაინც მიესალმებით რა რაღაცნაირად მე გეუბნებით რომ მივესალმები ქართველი კაცის სამშობლოში მობრუნებას მაინც და მაინც როგორც პოლიტიკოს არა როგორც დიდ ბიზნესმენს როგორც ესე იგი ადამიანს დიდი მადლობა გაიხარე კარგი ამერთ გავაკეთე რავალი აქეთინს შეკონია ვალი ვალი ხო ვალი თუ აქვს აბა ხალხი ესე ლაპარაკობს ვიყავი ძმაო ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარესთან ხო ვიცი ვინც არის ვალი რა დედა ხო ვალი რა ხოდა მაგვალი რომ თქვა ვალი თუ აქვს ჩვენ ეს ვალიო რისაო მეიჯარის ვალი თუ აქვს აბაო რა ვქნათო ახლა რა ვინ მეიჯარის ვალიო გიყვი მე ვალი გაქვს მაო ესე იციან ხალხში აა ნაციონალური ფრაქციის თავმჯდომარე მიცის რომ მე ვალი მაქვს ხო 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 აბა ხა როგორ ყუმა ჩაუყენებიათ ეხო მაგათთან გაწყდებაც ყურა დაწერეს მე პატრონია მამა მიშველიო რამდენს იხდიდი ახლა საიდუმლო თუ არა $100 ეკვივალენტს ვიხდიდი ლარებში კი ლარებში ოფიციალურად გაფორმებული გაფორმებულ ხელშეკრულებაში ასე წერია მაგრამ არა უმეტეს $200 ლარისა და არა უმცირეს $150 ლარისა ასე იყო ხელშეკრულებაში მითითებული რანაირი ხელშეკრულება არის ეს იყო მე პატრონის რა არის არა უმეტეს და ლუფტი მოგცა ხო კაი ჯანდაბას მაგრამ ვალი გაქვს რა არა არა მაქვს ვალი გასაგებია ხო თავისი მას მოუყვეს თავმჯდომარეს პარტიისას და თავის საკრებულოს თავმჯდომარეს. კაი. ჩვენ მოვედით ზაქროსთან სახლში და ზაქროს ბიჭი ნახეთ. გამარჯობა. რა ქვია? ლევანი. ლევანი. აბა რა ხდება? სად მუშაობდი ლევანი? სოციალური მომსახურების სააგენტოს კახეთის საკოორდინაციო ცენტრში. მოჭიდავე ხო ხარ? ყოფილი. ოღონდ დაანებე თავი ხო? ხატო? ტრამვისგან. კაი. მოკლედ ჩვენ მუშაობდი რასაკეთებდი? მონიტორინგს უწევდით სოციალურ დახმარებას. მე რა მოხდა? ორ შაბათთან მე ვიყავ შეგულებაში, გასული სამშაბათს დამებარა საკოორდინაციო ცენტრის უფროსის მოადგილემ და მითხრა რომ დამეწერა განცხადება. მიზეზი თქო როცა უთხარი, რატო დავწერო? ხო არაფერ დამიშავებია, კარგად მუშაობ თქო. მიზეზი არ უთქვამს. და მე გასაგებია მამაშენის გამო, ხო? და ეს საერთოდ განთარ პრაქტიკა არის ესეთი, რომ ადამიანი როცა თუნდაც საწინააღმდეგო პოლიტიკურ მოსაზრებებს გამოთქვის, მაგრამ შენ არ გამოგითქვამს თან. არა. ანუ როცა მამაშენი ასეთ რაღაცებს იძახის და თუნდაც მე არაფერი კავშირი არ მქონდა მამაჩემს. შენ პოლიტიკაში ხარ? ანუ აქტიურად პოლიტიკურ ინტერესებს? არა, არანაირი კავშირი არ მქონდა. გაგიკეთებია განცხადებები ამ სააკაშვილის ძინაამდეგ, ან საერთოდ რაღაც ისეთ შინაარსის ივანიშვილის ხარდასაჭერი? არა, არა. ზეც გამოგიშოსა ესე, ხო? ვა, ასტრაზე ვიხდება ზუსტელი მაგულო. ეხა ჩვენ ზაქროსთან ერთად მივდივართ ალვანში. რა ხდება ალვანში? თუშების მისრაფება ფრანგული მეკაკლეობის დარგში. აი თვითმართველობა, ხალხის აზრი, ხელმძღვანელების აზრი, საერთოდ არ აინტერესებს. მოვა იქიდან დირექტივა. მაგალითად, კი, ცენტრიდან მოვა დირექტივა. ვიღაცა 26 წლის სოფლის მეურნეობის მინისტრმა, სიგზეზე ხტომის სპეციალისტი მოვიდა თავში რაღაცა. ეხლა ეს უნდა დაენერგოს ადგილზე. და ანუ რა? ანუ რა, მოვიდა წინადადება რომ ალვანში სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო ჩამოსული და ზემოანლის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა გააშენონ კაკლის პლანტაცია. კაკლის პლანტაცია. იყო აქ ისტორიულად. არა, არა, გითხრა კაცო, რა, რა ისტორიულად კაცო. ეს თუშები ვინ არიან? თელ საქართველოში მეცხოველეობის სოფელში მოუვიდა თავში მეკაკლეობის განვითარება. გამიგეთ? ჩამოვიდნენ და დაიწყეს მოყნა. სოფელი მივიდა უთხრა, რა საკეთებს შვილო და ესენი მარტო. მე უთხრეს რომ მოდი რომ გირჩიოთო, თქვენ უფროსებს რომ გირჩიოთო. ჩამოიყვანე და აუძახეთ უფროსები, გირჩა გვეტყვით რომ ფართობები სადარი რომ სადაც უნდა მეკაკლეობა გამოვაო. არ ჩამოიყვანეს. მე ამათ რომ მოხრა დაიწყეს ეს ხალხი მივიდა და უთხრა წადითო რა გარეგეს. მე დაიწყო აი ის რაც ახლა ჩემ თავს, ჟანდარმერია სახლში 24 საათი. ჩამოვიდა მინისტრი და ამ სოფელს თვითონ კაც დაუყენეს სამი ნასეთკა გვერდზე, რომ რას ეთქოდნენ. მინისტრმა უთხრა ჩვენ ვაშენებთ ფრანგულ კაკალს. თუ თავს დაიქნებთ და მოიწონებთ ხო კარგი? თუ არა და სულ არ გვაინტერესებს რა საფერე. ეგრეთ ხო პირდაპირ? რა თქმა უნდა, უთხრა მაინც გავაკეთებ სამოს. დაიწყა ის მინისტრი და წავიდა. დარჩა სოფელი ისე რომ ხნავენ ახლა. ხო, არა, მეკაკლეობას არ ვითარებენ. ჩვენ ამოვედით
იმ ადგილას არც იყო ბახტრიონის ციხე, ხო? ანუ აქ იყო ის ცნობილი ბახტრიონი და აქ მოხდა ეს იერიში. პირველი აქ გაჭყდა ციხე, იქ გაჭყდა ალავერდი და მორბოდნენ, ხო? იქიდან მორბოდნენ და აქედან გაქცეულ ბურჩები და აი რაკ არის გაჭყვეტილას მინდორს ეძახიან, აი ზემო და ქვემო ალვის შუა. აი ეს მინდორი? ამ მინდორის ბოლოში, ეს ის მეკაკლეობის მინდორია. რომელი? აი ეს. ისა? ხო, ის გაჭყვეტილა და ის სხვა, ეს არის მეკაკლეობის მინდორი. აი აქ ამ საგმირო საქმეებისთვის თუშებს მიეცათ ზემო და ქვემო ალა ასე ვთქვათ, ალვნის ველზე მიეცათ საცხოვრებელი. იმის შემდეგ ეს ხალხი ცხოვრობს აქ და აწარმოებენ მეცხოველეობას თუშეთში და შირაქში. ის რაც საქართველოში ერთი სოფელი, ორი სოფელია, რომელიც გამოიცება თავის თუშური ცხვირით, თავის მეცხოველეობით, ზუსტად იმ სოფელს წარმოშენებენ დაკლებს. კაი, ჩავიდეთ ნახოთ აბა რა ხდება. როგორ ახერხეთ? ჩვენა თბილისიდან ავართ. ეს მეკაკლეობის ამბავზე მინდა კითხვა. იცით ეგ ამბები? ნაწილობრივ. ხო და რა ხდება? მაყოფილი ხართ? რაც ხდება? ამა მე თავრობას ეგრე უნდა და საღიაზრი როგორია? საღიაზრი. საღიაზრია რაც. ისტორია მეკაკლეობა, ხო? გამარჯობა. როგორ ახართ? ყველი გვინდა, ყველი. ყველი აქ არის, თქვენ აქ ახართ, მე აქ ვარდ. და კაკლები? კაკლები. კაკლის პლანტაციები არა გაქვთ? არა, ის გაუქმეს. გაუქმეს არა ის აქეთ. კაი ნიგოსაც შევჭამთ, ხო? ის კაკლები დამთავრდა, მე მგონი. მე მგონი ის მინისტრი იმას გადახვა, მაგრამ კაკლებს არ ვიცი. ძირფასო ტელემაყურებლებო, აი ესე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე მეჩქარება, იმიტომ რომ ჩამოვედი გვიან და მიმაქვს ახლა სამონტაჟოში მასალა. მოკლედ, ასია თუ ისე მანქანა დაგვემტრა, მაგრამ არ დავიმტვერით ჩვენ. ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით 4 შაბათს 22:00-ზე და 30:00-ზე. წავედი ახლა სამონტაჟოში.